პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. დილამშვიდობისა ქრონიკაში 11 საათზე თქვენ ნახავთ. ცესკოს მომავალი თავმჯდომარის პოსტის დასაკავებლად კონკურსი ოფიციალურად გამოცხადდა. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის სანგარიში დეტალები ქრონიკაში. ნატო სპეციალური წარმომადგენლის რანგში ჯეიმს აბატურაი თბილისში შეხვედრებს მართავს. ამ წუთებში ბათუმში საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ანგარიშს წარადგენს, საუბარია გასულ წელს მიღებულ გადაწყვეტილებებსა და კონკრეტულ სტატისტიკაზე. დარეჯან ჩხიკვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დარეჯან, რა გავლენა იქონია COVID პანდემიამ საკონსტიტუციო სასამართლოს მუშაობაზე და საინტერესოა, რაზე კეთდება აქცენტი უშუალოდ ანგარიში? ლევან, საკონსტიტუციო სასამართლოს მუშაობაზე ბუნებრივია პანდემიამ და ახალმა რეალობამ მიქონია გავლენა. სასამართლოს სრულად მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა, თუმცა როგორც ამბობენ, მიუხედავად ამისა, საქმეების რაოდენობა არ შემცირებულა, განიხილეს არაერთი საქმე და მიიღეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები. გასული წელი გამოირჩეოდა საჩივრების რაოდენობითაც და საჩივრები ძირითადად ეხებოდა პანდემიასთან დაკავშირებით დაწესებული შეზღუდვებს. ვების კონსტიტუციურობას. შეხვედრა დაახლოებით 1 საათია მიმდინარეობს და ამ დროის განმავლობაში აქცენტი კეთდება იმ საქმეებზე, რომელიც განიხილა საკონსტიტუციო სასამართლომ. ჩამონათვალში მოხდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა არჩევის წესები და ასევე პარლამენტში სავალდებულო კვოტების საკითხი. 2020 წლის განმავლობაში სასამართლოში შეიქმნა მნიშვნელოვანი სასამართლო პრეცედენტები, განსაკუთრებით დამწესრიგებელი სისტემის ფორმატში სარჩელების მიღებასთან დაკავშირებით, ინტერპრეტაციები, რომლებიც ჩვენ გავაკეთეთ ამ გადაწყვეტილებებში, ასევე საფუძვლად დაედება ჩვენს შემდგომ გადაწყვეტილებებს და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ამით ხელი შეეწყობა სასამართლოში კონსტიტუციური მართლმსაჯულების კიდევ უფრო განმტკიცებას. პანდემიიდან გამომდინარე ცოტა არ იყო ესეთი აქტიური საკონსტიტუციო სასამართლო, როგორც სხვა წლებში, ვინაიდან ჩვენც გადავედით ონლაინ პროცესებზე. 2020 წელში გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ, თუნდაც საერთო სასამართლოების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო ნიკა მელიას შესახებ. გადაწყვეტილება მიიღო, ანუ ეს არის გადაწყვეტილებები, რომლებიც აქამდე პრეცედენტული, რომელიც აქამდე არ ყოფილა ესეთი გადაწყვეტილებები. შეხვედრას ესწრებიან მესამე სექტორის წარმომადგენლები, პრეზიდენტის წარმომადგენელი, პოლიტიკოსები და ასევე ევროპის საბჭოს საქართველოს ორგანიზაციის წარმომადგენელი. ვესაუბრეთ მესამე სექტორის წარმომადგენლების ნაწილს. ისინი ამბობენ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ქართულ მართლმსაჯულებაში არის ერთადერთი ნათელი წერტილი, თუმცა არსებობს რისკები და სწორედ ამიტომ საზოგადოება და არასამთავრობო ორგანიზაციები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყვნენ. განსაკუთრებით ყურადღების ქვეშ უნდა მოექცეს საკონსტიტუციო სასამართლო, როგორც ამ დღეისთვის ჩემი შეფასებით პროგრესული სასამართლო, თუმცა მაღალი რისკების მატარებელი, რომ ის დაემსგავსება საერთო სასამართლოების სისტემას, სადაც არაჯანსაღის ინტერესები უკვე დომინირებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რადგან ჩვენ ვსჯელობთ იმაზე, თუ რა როლი შეიძლება შეასრულონ საკონსტიტუციო სასამართლოს გამართულ მუშაობაში სამოქალაქო საზოგადოებამ და არასამთავრობო ორგანიზაციებმა. საკონსტიტუციო სასამართლოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებაში, ეს განსაკუთრებით დავინახეთ ბოლო 2 წლის განმავლობაში, როდესაც COVID-19-თან დაკავშირებით შეზღუდვების გამო საკმაოდ ბევრი საჩივარი შევიდა და სასამართლოში, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოება ხედავს ამ სასამართლოს როგორც მნიშვნელოვან კონსტიტუციურ გარანტს უფლებების თვალსაზრისით. სასამართლო ახლავს მნიშვნელოვანესი ორგანო, მნიშვნელოვანესი სამართლებრივი სტაბილურობის და ბალანსის დაცვის კუთხით ქვეყანაში. მან შთამბეჭდების საქმიანობა გაწია 2020 წელს. ეს ქვეყანაში არსებული დემოკრატიული განვითარების ხარისხის მატებას მიუთითებს.
საკონსტიტუციო სასამართლოს შეელოდებიან ცვლილებებს ერთ-ერთ მოსამართლეს თამას საბუტაშვილს ამ თვეს ეწურება უფლებამოსილების ვადა. ახალი მოსამართლე კი პრეზიდენტმა უნდა წარადგინოს, ვინ იქნება ახალი მოსამართლე ან ვინ განიხილება, ეს ჯერჯერობით უცნობია. საკონსტიტუციო სასამართლოს ანგარიშის დეტალები დარეჯან ჩხიკვაძემ გაგვაცნო. მომავალი კვირიდან პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების საჯარო მოსმენას იწყებს. პროცესს საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები აფასებენ. განმარტავენ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო და მოსამართლეები არ ერევიან პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში. მათივე შეფასებით საბჭომ კანონის მიხედვით იმოქმედა. ვინ იმსახურებს და ვინ არ იმსახურებს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის თანამდებობაზე გამწესებას, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ პროცესზე, რომელიც მე როგორც ვიცი და თქვენ როგორც იცით, არის საჯარო. საჯარო პროცესით ჩვენ ვნახავთ, თუ როგორ დასრულდება გამწესების პროცესი. კრიტიკა არის ერთი, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია შედეგი. რა შედეგს მივიღებ? როდესაც გადაწყვეტილება მიიღო პოლიტიკურმა პარტიებმა და ხელი მოაწერეს შარლ მიშელის დოკუმენტს, ამ შემთხვევაში მათი პასუხისგებლობა იყო ისიც, რომ თუ ამ გადაწყვეტილებაში წერია, რომ უნდა შეჩერდეს თუ დაპაუზდეს ესეთი ის პროცესი, მიიღონ ისეთი კანონმდებლობა, რომელიც ამის იმპლემენტაციას მოახდენს, შემდეგ რომელიც ამის საშუალებას მისცემდა საბჭოს. დღეს საბჭო მოიქცა ისე, როგორც წერია კანონში, და ისინი არ არიან პასუხისგებლები პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებთან დაკავშირებით პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში შექმნილი სამუშაო ჯგუფი დღეს შეიკრიბება. ოპოზიციის განცხადებით მოსამართლეთა დანიშნვის გაგრძელება შარლ მიშელის შეთანხმების პირდაპირი დარღვევაა, ამიტომ ისინი ამ პროცესში მონაწილეობას არ მიიღებენ. საპირისპირო სამტკიცებენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, სადაც განმარტავენ, რომ მართველი გუნდი ევროპული საბჭოს პრეზიდენტის დოკუმენტის პირობებს ზედმიწევნით ასრულებს. როგორი ღირსეული კანდიდატიც არ უნდა იყოს, ვისაც ჩვენ გავესაუბრებით. ისეთი პროცესის შედეგად იქნება არჩეული, რომ ეს ვერც ლეგიტიმაციას შექმნის, ვერც ნდობას ვერ წარმოშობს სასამართლოში და ჩვენ უბრალოდ არ გვინდა ასეთ უხერხულ პროცესში მონაწილეობა. სამუშაო ჯგუფის ფარგლებში შევიკრიბებით და წარმოდგენილი დოკუმენტაცია, რაც არის კანდიდატებთან დაკავშირებით, შევადარებთ კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს, რამდენად სრულყოფილად არის ყველა დოკუმენტაცია წარმოდგენილი. ამის შემდგომ უკვე 5 საათზე დაგეგმილია იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა, სადაც უკვე კომიტეტს წარუდგენ იმ გრაფიკს, თუ როგორი თანმიმდევრობით, როგორი ჩართულობით არის მიზანშეწონილი, რომ დავიწყოთ ჩვენ მოსამართლეებთან გასაუბრების პროცესი. ოპოზიცია მუდმივად ფიქრობს, რომ და ცდილობს სასამართლოში შეიტანოს პოლიტიკა და რაც შეიძლება უფრო პოლიტიზირებულად აქციოს ის პროცესი, რომელიც პირველ რიგში ჩვენთვის არის სახელმწიფოებრივი და დემოკრატიის ერთ-ერთი განმსაზღვრელი. ჩვენი მხრიდან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად ღია, გამჭვირვალე და ინკლუზიური. ცხადია, ჩვენ კიდევ უფრო მაღალი სტანდარტით უზრუნველყოფთ ამ პროცესის წარმოქმნას. ცესკოს თავმჯდომარისა და ცესკოს წევრის ორ ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატთა შესარჩევად ღია კონკურსი ოფიციალურად გამოცხადდა. საქართველოს პრეზიდენტმა შესაბამისი განკარგულება გამოსცა. ამასთან სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებით შეიქმნა საკონკურსო კომისია, რომლის შემადგენლობაშიც შედიან არასამთავრობო ორგანიზაციებისა და აკადემიური სფეროს წარმომადგენლები. ნინო არგულიანი გვერდთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. ლევან, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, პრეზიდენტმა შექმნა საკონკურსო კომისია, რომლის წევრებიც აკადემიური წრეების წარმომადგენლები და იურისტები არიან და რამდენიმე დღის განმავლობაში, უფრო კონკრეტულად კი 5 დღის განმავლობაში ისინი დაელოდებიან განაცხადებს. განაცხადების მიღება უკვე შესაძლებელია და ამის შემდეგ უკვე დაიწყება შერჩევის პროცედურები. კომისიაში არის საიას თავმჯდომარე, რომელიც გვეუბნება, რომ შერჩევისას მთავარი კრიტერიუმები სანდოობა და პროფესიონალიზმი იქნება და ის ამბობს, რომ აუცილებელია, რომ კომისიამ გაითვალისწინოს ყველა საკითხი, რადგან აუცილებელია ცესკოს თავმჯდომარის მიმართ საზოგადოებას მაღალი სანდოობა ჰქონდეს. კომისიის შემადგენლობაში 11 წევრი არის და აქედან გამომდინარე გადაწყვეტილება ხმათა უმრავლესობით მიიღება კონკრეტული კანდიდატების წარდგენა არ წარდგენასთან დაკავშირებით.
აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი იქნება ის თუ რას გადაწყვეტს კომისიის უმრავლესობა. ჯერჯერობით კომისია როგორ მიიღებს გადაწყვეტილებას, ამის შეფასება გამიჭირდება. პირველ რიგში ყურადღება იქნება გასამახვილებელი როგორც სესკოს თავმჯდომარეს, ისე პროფესიულ წევრთან მიმართებით მათ მაღალ პროფესიონალიზმზე, მაგრამ რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი არის მაღალი სანდოობა, მიუკერძოებლობა და დამოუკიდებლობა მათი, იმიტომ რომ არ არსებობდეს კითხვის ნიშნები როგორც ოპოზიციაში, ისე ხელისუფლებაში. მას შემდეგ რაც კომისია კანდიდატებს შეარჩევს, ამ კანდიდატებს უკვე გადაუგზავნის საქართველოს პრეზიდენტს და პრეზიდენტი რჩეულ კანდიდატებს უკვე გააგზავნის საქართველოს პარლამენტში. ამ პროცესში უკვე საქართველოს პარლამენტი იქნება ჩართული და იქ დაიწყება შესაბამისი პროცედურები. რა მოლოდინი აქვთ კანდიდატებთან დაკავშირებით და როგორ აფასებენ პრეზიდენტის მიერ შემუშჩერჩეულ კომისიის წევრებს, ამას უკვე განცხადებებიდან მოისმენთ. ამ კომისიაში რამდენიმე კანდიდატურა საკმაოდ კარგია, პირდაპირ გითხრათ, ზოგიერთ საერთოდ არ ვიცი ვინ არის და უნდა გავერკვე საერთოდ ვინ არის. მე მოუწოდებ ყველას, ვისაც აქვს, ვისაც უნდა რომ ქვეყნის განვითარებაში წვლილი შეიტანოს, რომ მიიღეთ ამ კონკურსში მონაწილეობა, რომ ისე არ აღმოჩნდეს, რომ 2-3 კანდიდატია და მე ცუცა და უარეშორის არჩევანი იყოს გასაკეთებელი. აქვე მინდა ძალიან კონკრეტულად თქვა, ჩემი ტესტი რა იქნება საუკეთესო CSK-ის თავმჯდომარეობის კანდიდატის. სტრესულ ვითარებაში, როცა ხელისუფლება რაღაცა ზეწოლებს, ახორციელებს, მასზე უნდა კონდეს ეს ტესტი გავლილი და დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიღებული. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ საპარლამენტო ოპოზიცია ამ შემთხვევაში მაინც გამოიჩენს სიჯანსაღეს და იქნება კანდიდატების მიმართ ობიექტური. ჩვენ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ ვიცით ვინ იქნება წარმოდგენილი და წარმოდგენის შემდგომ უკვე დავიწყებთ თითოეულ კანდიდატთან დაკავშირებით გუნჩიც კონსულტაციებს და რა თქმა უნდა საპარლამენტო ოპოზიციასთან კონსულტაციებს. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი და ნაწილობრივ მოლოდინიც, რომ შევჯერდეთ ოპოზიციასთან და ამ შემთხვევაში 2/3 იქნეს არჩეული CSK-ის თავმჯდომარე 5 წლით. რეალურად არსებული სისტემა იგივე შერჩევის გადაწყვეტილებების მიღების ფერცილად აზღობს, რა თქმა უნდა, იმას, რომ აზღობს და უზრუნველყოფს იმას, რომ სწორი კანდიდატურა იქნას შერჩეული. არაერთი ოპოზიციური ძალა სამწუხაროდ არის ისეთი განწყობის მქონე, რომელიც რაც არ უნდა გააკეთო, აი რაც არ უნდა გააკეთო, როგორიც არ უნდა იყოს პროცესიც, მიღებული გადაწყვეტილებაც და ასე შემდეგ, მხოლოდ მიღწეული შედეგით იქნებათ მათ დამოკიდებულება ცალკეულ შემთხვევებში. მაყურებელ შევახსენებ, რომ 8 წლის წინ თამარ ჟვანია ასევე იყო მესამე სექტორის რჩეული, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ არასამთავრობოები ამ კომისიაში ამჯერად, ამას უკვე მოგვიანებით ნახავთ. ზუსტად 5 დღეში უნდა დასრულდეს განაცხადების მიღება კომისიაში და 5 დღეში გვეცოდინება ვის სურს ჩაიბაროს ცენტრალური საარჩევნო კომისია. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინო არღვლიანი საუბრობდა. ტრაფიკინგთან ბრძოლის კუთხით საქართველო კვლავ პირველ საფეხურზე. ამის შესახებ საუბარია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის 2021 წლის ანგარიში. დოკუმენტის მიხედვით 190 შეფასებულ ქვეყანას შორის საქართველო ერთ-ერთია, რომელიც სრულად აკმაყოფილებს სტანდარტებს და მუდმივად განაგრძობს თანმიმდევრულ და კოორდინირებულ ღონისძიებებს ტრაფიკინგთან ბრძოლის კუთხით. 4-სკალიანი რეიტინგული სისტემით ქვეყანას უმაღლესი შეფასება აქვს. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში დადებითად შეფასდა იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელობით მოქმედი ტრაფიკინგთან ბრძოლის უწყებათაშორისი საბჭოს სამოქმედო გეგმა. ამერიკა მიესალმება იუსტიციის სამინისტროს ინიციატივას შემუშავებულ სახელმძღვანელო პრინციპებს ტრაფიკინგის თემაზე, რაც განკუთვნილია მიუსაფარ ბავშვთა იდენტიფიცირებაზე მომუშავე მობილური ჯგუფებისთვის და მიზნად ისახავს არასრულწლოვნებში ტრაფიკინგის შემთხვევების გამოვლენის გაძლიერებას. ანგარიში ასევე დადებითადაა შეფასებული ისიც, რომ სახელმწიფო მიუსაფარი და ძალადობის მსხვერპლი ბავშვებისთვის უსასყიდლოდ გასცემს საიდენტიფიკაციო დოკუმენტებს პირადობისა და დაბადების მოწმობებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ტრაფიკინგის ბრძოლის კუთხით თბილისში ერთი ადამიანი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით შეიმუშავა ადამიანით ვაჭრობის გეგმა. დაკავებული ერთ-ერთ მოქალაქე სისტემატურად უწევდა შრომით ექსპლუატაციას, კერძოდ დამცირებით, აბუჩა დაგდებით და ფიზიკური ძალადობის გამოყენების მუქარით აიძულებდა თბილისის სხვადასხვა ქუჩებში ყოველდღიურად მოწყალება ეთხოვა. აღნიშნული გზით შეგროვილ თანხას კი ბრალდებული ისაკუთრებდა. დანაშაული 7-დან 12 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. და ახლა ბრალს
13 ლარი და 5 დეცი. აუ. დავაი ხა დროზე განძრიე რა და ო ვანძრე რა ვიდი დავა ქენი მე რე ბიჭო რა მუშაობ ძმაო რა გავაკეთო მუშაობ ყველანაირად ვაო ვიდი მიდი რა ყველანაირად კი არა ბიჭო ძმა ამდენია 23 და 85 დაოცასან ბიჭო 38 კონდა რა შემეშალა 32 შენი დადის ო кай კაი, კაი, დაწყნას, დაწყნას. კაი, ხავსილარ დროზე. კაი, მაიცა დავახურდავ და ჩავრიცხე. დროზე რო კლონაზება მიდის, უნდა მიჭიდო მე. კლონაზებკე ბაკურსანი და დროზე. ხო, დავახურდავ. დროზე ჩემი შენი დედა. ხო, კაი, კაი, ხო, დროზე ვიზამ, კაი. დროზე რო ბაკურსანი და ის უნდა მიჭიდო. შენ ნაფიჭავარო შენ. კაი, კაი, გამოგივი. კაი, კაი. რა კაი შენ. კაი, დაწყნასი. გამოგივი. თბილისში ჯეიმს აბატურაის ვიზიტი გრძელდება. დღეს დაგეგმილია შეხვედრები პრემიერთან, პრეზიდენტთან, პარლამენტის თავმჯდომარესა და მინისტრთა კაბინეტის წევრებთან. ეს ნატო სპეციალური წარმომადგენლის რანგში მისი ბოლო ვიზიტია, რომლის მიზანია ხელი შეუწყოს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმებს, ასევე ნატოსთან საქართველოს დაახლოებას. აბატურაი საკმაოდ მაღალი დონის წარმომადგენელია ნატოსი. ფართო რეგიონში, კავკასიაში, აზიაში და საგანგებოს განსაკუთრებული ემოციური დამოკიდებულება აქვს ჩვენ ქვეყანასთანაც, მაგრამ რეალურად მისი პიროვნება, მისი ჩამოსვლა გამოხატავს იმ ამოცანას, რაც ნატო უყენებს თავის თავს. ახლოს ყავდეს მოკავშირე მეტად რთულ ვითარებაში. ყველა ეს ახლო ვიზიტი და ზოგადად მეგობრული ურთიერთობები ნატოს და წევრ ქვეყნებთან და ნატოს ხელმძღვანელობასთან ადასტურებს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა არის უკვე მზად იმისთვის, რომ გახდეს ნატოს წევრი, თუმცა რა თქმა უნდა ეს დამოკიდებულია უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე. ასე რომ ჩვენ დიდი სიამოვნებით შევხვდებით ბატონ აპატურაის. ველისი პრაიდის კვირეულის პირველი დღე ხმაურით და ფიზიკური დაპირისპირებით დასრულდა. სამართალდამცველებმა ადმინისტრაციული წესით სულ 20 ადამიანი დააკავეს. მათ შორის პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობისთვის, წვრილმანი ხულიგნობისა და პოლიციელისთვის შეურაცხყოფის მიღენებისთვის. ტერიტორიასთან ახლოს, სადაც თბილისი პრაიდის კვირეულის ფარგლებში პირველი ღონისძიება გაიმართა, ვითარება რამდენჯერმე დაიძაბა. ულტრანაციონალისტური ჯგუფების წარმომადგენლებმა პრაიდის კვირეულის მონაწილეებს ბოთლები, კვერცხები და სხვადასხვა საგნები დაუშინეს. მაყოფილი ვარ ჩვენ იმის, მაყოფილიყურა ეს უბედურება ხდება ამ ბუნაკში, მაგრამ იმით რომ ქართველმა ხალხმა ანახა თავისი უკმაყოფილება ამ ელჩებს და ამ ხალხს და ასევე ძალიან კარგი იყო რა ხალხმა ნახა ქუჩაზე რაც მაქა წარმოძრაობდა გამაყრუებელი სიგნალები იყო რომ ამას საზოგადოება არ იღებს. თბილისი პრაიდის ხმაურიანი კვირა გუშინ დოკუმენტური ფილმის ჩვენებით გაიხსნა. დახურულ ღონისძიებას მესამე სექტორისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც ჩვენების შემდეგ ტერიტორია პოლიციის მიერ მოწყობილი სპეციალური დერეფნის საშუალებით დატოვეს. პრაიდის კვირეული დაიწყო და პირველი ღონისძიება ფილმის ღირსების მარში პრემიერა შედგა და დასრულდა ძალიან წარმატებულად. მე მინდა მივულოცო თბილისი პრაიდის თითოეულ წევრს, ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებს და ჩვენს მხარდამჭერებს, როგორც ქვეყნის იმდენზე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. იმედი მაქვს, რომ სწორედ ეს მუხტი და შემართება გაგრძელდება და ისეთივე წარმატებით ჩავატარებთ ჩვენ პრაიდის კვირეულის დანარჩენ ორ ღონისძიებასაც. ადამიანებს, რომლებსაც სურთ აღიარებული იყვნენ საზოგადოების ნაწილად, სურთ აღიარებული იყვნენ საქართველოს ერის ნაწილად, ფიქრობ რასაც ისინი აკეთებენ, მნიშვნელოვანია ყველასთვის. ყველა სურს იცხოვროს ქვეყანაში, სადაც მოსაზრებას თავისუფლად, ძალადობის შიშის გარეშე გამოხატავს, არ მინახავს რა მოხდა გარეთ. იმედი მაქვს, პრაიდის კვირეული ჩაივლის ძალადობის შიშის გარეშე. All of us here დღეს ჩვენ შევიკრიბეთ რათა
დაუცვათ საქართველოს კონსტიტუცია და თანასწორობის უფლებები, რასაც იმსახურებენ როგორც ქართველები, ისე ებრაელები. იმედი მაქვს, რომ ასეთი ღონისძიებები უფრო და უფრო ნორმალური და მისაღები გახდება. სწორედ ამას უჭერთ მხარს. რაც გარეთ მოხდა, ძალიან სამწუხარო ამბავია, თუმცა ეს მოულოდნელი არ ყოფილა. სამწუხაროდ ყველა ქვეყანაში, მათ შორის ისრაელშიც, სადაც პრაიდი რუტინული მოვლენაა, არსებობენ ჯგუფები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ იდეას. იმედი მაქვს, რაც გარეთ ნახეთ, იქნება მარგინალიზებული და ნაკლებად ზალადობრივი. დიდი ბრიტანეთი ამაყია, რომ ხარს უჭერს დღევანდელ ღონისძიებას, ეს აბსოლუტურად სწორია. ყველას უნდა ჰქონდეს თანაბარი უფლება, თავისუფლად შეიკრიბონ და გამოხატონ საკუთარი თავი. ადამიანის უფლებების პატივისცემა კრიტიკული საკითხია. ჩვენ ხარს უჭერთ საქართველოს პროგრესს და სწრაფას, გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. ადამიანის უფლებების დაცვა ამ ორგანიზაციების მთავარი ღირებულებაა. ასევე მინდა მადლობა ვუთხრა პოლიციას ამ ღონისძიებაზე უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის. ძალიან შთამბეჭდავი ჩვენება იყო. ეს არის ისტორია, რომელიც ეხება ლგბტ საზოგადოებას და ზოგადად ადამიანის უფლებებს. ჩემი აზრით, შესანიშნავი ისტორია ვითარდება საქართველოში, რომელიც გარდაიქმნება ქვეყნად, რომელიც უფრთხილდება ინდივიდუალურ უფლებებს, მრავალფეროვნებას, თანამედროვეობას და ევროპული სტილის განვითარებას. ეს არის ის, რასაც უფრთხილდებით და დასავლელი პარტნიორები მოწადინებული არიან და ეხმარონ საქართველოს. ეს ეხება საქართველოს თანამედროვე ევროპულ ქვეყნად გარდაქმნას. ამაყები ვართ, რომ ამ გზაზე საქართველოს პარტნიორები ვართ. პრაიდის კვირეული სირგულ განვითარებული მოვლენები პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებმა შეაფასეს. ქართული ოცნებისა და ოპოზიციის წევრები გმობენ ძალადობას და თავისუფალი აზრის გამოხატვის შეზღუდვას. მართულ პარტიაში ამბობენ, რომ ქვეყანაში ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა გამოხატოს საკუთარი აზრი რა ფორმითაც სურს. ხელისუფლება კი იღებს პასუხისმგებლობას და იცვას თითოეული მათგანის უსაფრთხოება. საჭიროა მკაფიო განცხადებები ხელისუფლების მხრიდან და აუცილებლად დასჯა თითოეული მოძალადის იმისათვის, რომ ხვალ ზეგ და მომდევნო დღეებში უკვე საჯარო ღონისძიების დროს არ გაბედოს არცეთმა ჯგუფმა და არცეთმა მოძალადემ ხელი შეუშალოს სვიდობიან მომიტინგებს. ამ ვითარებაში, როდესაც უამრავი გამოწვევა აქვს საქართველოს, საშინაო, საგარეო გამოწვევა, რასაკვირველია ორგანიზება პრაიდისა, მაშინ როცა ზუსტად იციან რომ ამას შეიძლება მოყვეს რაღაც კონტრაქციები, არის მაუწყებელი იმისა, რომ ვიღაცას არ სურს სტაბილურობა და ისედაც მყიფე სიტუაციაში დამანტებითი პრობლემის შემოტანა. მე არ მივესალმები პრაიდის ჩატარებას, თუმცა მემაჩნია და კატეგორიულად ვგმობ ყველანაირ ძალადობას. ძალადობის ნებისმიერი ფორმა არის დაუშვებელი, ყველა მოქალაქეს გამოხატოს საკუთარი აზრი, როგორი განსხვავებულიც არ უნდა იყოს მისი მოსაზრება. მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი სამართალდამცავები იცავდნენ საზოგადოებრივ მარს წესრიგს და საზოგადოებამ სიხილა, რომ მათ მაღალი პროფესიონალიზმით გაართვეს ამ ამოცანას თავი. მიხელ სარჯველაძე ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის თანასწორობისა და დისკრიმინაციის აკრძალვის კომიტეტის წევრს კრისტოფ ლაკრუას შეხვდა. მხარებმა ქვეყანაში ბოლო პერიოდში განვითარებული პროცესები განიხილეს. ხაზი გაესვა სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების მნიშვნელობას და თანასწორობის უფლებას. ქონდა საუბარი იმის თაობაზე, კიდევ ერთხელ ხაზგასმა, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის იმ ღირებულებების დაცვას და უზრუნველყოფას, რაც არის გამოხატვისა და შეკრების თავისუფლება, ეს ძალზედ მნიშვნელოვანია. თანასწორობის უფლება, ყველაფერი ეს, რასაკვირველია, მოითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას, დაცვას, უმაღლესი სტანდარტით, ვინაიდან ეს არის სწორედ ის ღირებულება, რომელზეც შენდება თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო, ევროპული სახელმწიფო. და ხაზი გაესვა იმავდროულად ასევე საჭიროებას, რომ რაც შეიძლება მაღალი იყოს უსაფრთხოების ზომები იმისთვის, რომ რეალურად ჩვენ დავიცვათ ჩვენი საზოგადოება მთლიანად. ახლა კი ეპიდვითარების შესახებ. ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით 964 ადამიანი დაინფიცირდა, უმეტესობა კვლავ თბილისში აღირიცხა. განიკურნა 607 ინფიცირებული, გარდაიცვალა 8 პაციენტი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 3.42%-ია. დევნილთა სააგენტო იძულებით გადაადგილებულ კიდევ 100 ოჯახს სოფლად სახლსა და საკარმიდამო მიწის ნაკვეთ შეუსყიდის. ოჯახების სია სააგენტოს ვებ-გვერდზე უკვე გამოქვეყნდა. დევნილების სახლებს მთელი ქვეყნის მასშტაბით თავად შეარჩევენ, რისთვისაც მათ სამთვიანი ვადა მიეცათ. ცნობისთვის, პროექტის ფარგლებში 2013 წლიდან სახელმწიფომ სოფლად სახლი უკვე 5142 დევნილ ოჯახს შეუსყიდა.
სოფლად წახსადა საკარმი დამომიწის ნაკვეთს კიდევ 100 დენვილ ოჯახს შეუსყიდით. მნიშვნელოვანია, რომ დენვილი ოჯახები თავად არჩევენ მათთვის სასურველ საცხოვრებელ სახლს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში. Პროექტში თითოეული დენვილი ოჯახისთვის გამოყოფილი თანხა გაიზარდა. წლის ბოლომდე დამატებით დაგეგმილი 1000-ზე მეტი დენვილი ოჯახისთვის საცხოვრებელი სახლის შეძენა. სოფლად სახლის შესყიდვის შესახებ განაცხადების მიღება უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და დენვილ ოჯახებს ნებისმიერ დროს შეუძლიათ შეავსონ აპლიკაცია. Regionuli politikisa da tvitmartvelobis komitetis gasulitis khdomis farglebshi deputatebma Mestiashi Mestia Chalahesis infrastruktura da atvaliares da Hesis mushaobas gaetsnen. Mestiashi socialuri valdebulobis gatvalisinebit ganatlebisa da kulturis sferoshi svadasva proekti ganxortsielda. Shesul tanxas munitsipalitetis studentebis dafinansebas bagis masstavlebelta khelpasebis zrdas da svadasva saganmanatleblo proekteps axmars. Mestia Chalahesi aris nateli magaleti imis tu rogor sheizleba tanamedrove samqaroshi ganvitardas regionebi da mitumadas magalmtiani regionebi hesebi regionebis ganvitarebistvis sheileba igos ert-ert mtavari stimuli da generator. Ku 6 tsveshi chvenma munitsipalitetma adglobri byudjeti sheasrula da million nakhvari uko charbishshi gadavedit. Თვითონ მარტო ეს გესი ეს მცირე გესი რომელიც დაახლოებით 1.200.000 შევა ყოველწლიურად ჩვენ ბიუჯეტში და 1.200.000 ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის ძალიან დიდი თანხა იმისათვის რომ ჩვენ ეს მოახალოვნებს ჩვენივე მოქალაქეებს და ჩვენ მოსახლეობას სამეგრელოს ზემო სვანეთში ტურიზმის სფეროში არსებულ გამოწვევებსა და მათი დაძლევის გზებზე შეხვედრა გაიმართა კერძო სექტორის წარმომადგენლებთან რომელშიც მონაწილეობა მიიღო ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილმა შეხვედრა მესტიაში ჩატარდა და მას ადგილობრივი ტურისტული ბიზნესის 20-მდე წარმომადგენელი დაესწრო. ვისაუბრეთ იმ მიმდინარე გამოწვევებზე, რომლის წინაშეც გლობალურად ტურიზმის სექტორი დგას, ასევე იმ შესაძლებლობებზე და იმ აღდგენის ჯანსაღ და სტრაპ ტემპზე, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ავიაციისა და ტურიზმის სექტორში. ძალიან სასიხარულო იყო, რომ ინდუსტრიისგან ერთხმად აღინიშნა ის მნიშვნელოვანი წვლილი, რასაც სახელმწიფო აკეთებს და შეაქვს შიდა რეისების სტიმულირების კუთხით და მათ შორის ვიმსჯელეთ იმ შესაძლებლობაზე, რომ გაიზარდოს პირდაპირი შიდა საჰაერო მიმოსვლა ნატახტარსა და მესტიას შორის. არაჩვეულებრივი პროგრამა განა ხორცელა სახელმწიფო მაწარმოე საქართველოში, ნუ პირადად მე გარშემო ხო, იმიტომ რომ ალბათ რაღაც იქ კონკრეტულ მოთხოვნას კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებ და ჩემი ობიექტი, მაგრამ ზოგადად რომ სახელმწიფო მეს პროექტი განახორციელა, მე მაინც მადლიერი ვარ, მიუხედავად იმისა, რომ პირადად მე არ შემხებია. დიდი ოდენობით უაქციზო საქონლის შენახვა რეალიზაციის ფაქტზე დაკავებულია ერთი ადამიანი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით ჩხრეკის შედეგად ამოღებულია სარეალიზაციოდ განკუთვნილი 367 ცალი სტიქსის ფირმის ნიკოტინის შემცველი უაქციზო ელექტროსიგარეტი. დანაშაული ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით. ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა სარეალიზაციოდ განკუთვნილი 367 ცალი სტიქსის ფირმის ნიკოტინის შემცველი უაქციზო ელექტრონული სიგარეტი. ამოღებული საქონლის ჯამური საბაზრო ღირებულება შეადგენს 7340 ლარს. ცირკულარული ეკონომიკის შეფასების პროგრამის პირველი პლენარული შეხვედრა გაიმართა, განიხილეს საქართველოში ცირკულარული ეკონომიკის შეფასების ასპექტები და გამოწვევები. შეფასების პროგრამა შვედეთის მთავრობის დაფინანსებით მომზადდა. ღონისძიება სოფლის მეურნეობის მინისტრი დაესწრო. ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ ავსახოთ ჩვენს პოლიტიკაში, ეკონომიკურ პოლიტიკაში, სხვადასხვა მიმართულებით, თუმცა ამ მიმართულებით სამინისტრო უკვე მუშაობდა ინტენსიურად და არჩევნების მართვის ახალი კოდექსი ცირკულარულობის პირველ ნაბიჯებს ითვალისწინებს ჩვენი ეკონომიკურ განვითარების პოლიტიკაში. ჩვენ ამის პარალელურად შესაბამისად კოდექსისა და ამდენ წარმოების გაფართოებული ვალდებულების ახალი პრინციპები, რამდენიმე რეგლამენტი მიღებული იმისთვის, რომ არჩევნების კონკრეტული სექტორებიდან არჩევნების ციркуლარულობას ხელი შეუწყოს. საქართველო არის უკვე ლიდერი რეგიონში, არა მარტო კავკასიაში, არამედ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში და ეს გარემოება შესაძლებლობას გვაძლევს გავხდეთ რეგიონული ჰაბი ციркуლარული ეკონომიკის სტრატეგიის შემუშავების და განხორციელების მიმართულებით. და გამოშვების ბოლო სპორტი ქრონიკაში კრისტალბეთ ეროვნული ლიგის 21-ე ტურის ცენტრალური შეხვედრა ბათუმის დინამოს გამარჯვებით დასრულდა. ბათუმელებმა თბილისში ადგილობრივი დინამო 2-1 დაამარცხეს და სატურნირო ცხრილში პირველ ადგილზე გადაინაცვლეს. დინამო არენაზე გამართულ შეხვედრაში მასპინძლები ზორან მარუშიჩმა დააწინაურა, რასაც მეორე ტაიმში ზუსტი დარტყმით ჯერ ირაკლი აზაროვმა, შემდეგ კი ჯოვინო ფლამირიონიმ უპასუხა. უშენ კიდევ ერთი შეხვედრა გორში გაიმართა და დილამ ლოკომოტივი 2-1 დაამარცხა.
კონდა ალბათ იმის უნარი რომ თამაში გაგვეძლიერებინა და პრაქტიკულად დავამტკიცეთ კიდევაც ჩვენ მე ვფიქრობ რომ ისევ ჩვენი შეცდომის გამო ვაგებდით თამაში და ბიჭებმა ძალებიც მოიკრიბეს და აბსოლუტურად სრული უპირატესობა ჰქონდა მომენტებიც ჰქონდა და ვერ გამოვიყენეთ და ბოლოსკენ მაინც გავიმართლა და შევაგდეთ რამდენჯერ გავედით 1-1-ზე და ეს ამას გოლის გატანა უნდა ხო თუ გოლი არ გავა ინდექ დაიჯები ამიტომ ხო რა შეიძლება გოლებს შეკარებში მაგას გავარჩეთ მაგრამ წასაგები ნამდვილად არ იყო ეს თამაში საქართველოს საუნივერსიტეტო სპორტის ფედერაციის ორგანიზებით ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კორპუსის სეზონში მასშტაბური პროექტის უნივერსიადას 2021-ის დახურვის ცერემონია გაიმართა. ტურნირი 25 მაისიდან 29 ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა და მასში მონაწილეობა სპორტის 20-ზე მეტ სახეობაში 7000-ზე მეტმა სტუდენტმა მიიღო. პირველ ადგილზე 15 ოქროს, 7 ვერცხლისა და 5 ბრინჯაოს მედლით ტექნიკური უნივერსიტეტი გავიდა. მნიშვნელოვანია რომ ამდენი ახალგაზრდა ერთვება ყოველწლიურად ეს არ არის პირველი წელი როცა უნივერსიტეტი ტარდება რა თქმა უნდა მომავალშიც ხარს დაუჭერს მუნიციპალიტეტის გარღვონიძეებას იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ შეიძლება მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული ჯანსაღის ცხოვრების წესში ექსკლუზიურად ტელეკომპანია იმედს მოვახსენო რექტორის და რექტორთა საბჭოს გადაწყვეტილება რომ ის ახალგაზრდა სპორტსმენები რომლებიც მოხვდებიან ტექნიკურ უნივერსიტეტში მათთვის იქნება სპეციალური გრაფიკი გამოცდების ჩაბარების ასევე წარჩინებული სპორტსმენებისთვის შეღავათიანი გადასახადი იქნება სტუდენტებს რომლებიც იქნებიან წარმატებულები ქართულ სპორტში კულტურაში ყველანაირად დაвихმარებით რომ ინდივიდუალურ სასწავლო საგანძო გრაფიკით ასევე დაвихმარებით და ბევრი ბენეფიტები იქნება მათ ძალიან მიხარია რომ უნივერსიადა 2021 ესეთი მასშტაბური გამოდგა და ესეთი მრავალრიცხოვანი და საკმაოდ ბევრი წარმომადგენელი ყავდა და მისასალმებელი ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩიზე